რატომ ვერ იაფდება მეტად მედიკამენტები? ფასების სამთავრობო კომისია ამ წუთებში ფარმა სექტორის წარმომადგენლებს ხვდება. ბიზნესი ვარაუდობს, რომ საუბარი მედიკამენტების რეფერენტული ფასის რეგულირებაში გეგმიურ ცვლილებებს შეეხება. ბიზნესის ნაწილი ამბობს, რომ რეფერენტული ფასის წარმოქმნის შემოღება მათთვის მტკივნეული იყო, ფასები ნამდვილად შემცირდა და მეტიც ამ კუთხით მაქსიმალურია გაკეთებული. რა განწყობით მივიდა ფარმა ინდუსტრია შეხვედრაზე? ნუცა შუბაშვილი არის ადგილზე, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. ნუცა, მოგესალმები, რას ამბობენ სექტორის წარმომადგენლები? ნინო, მოგესალმები. დიახ, დაახლოებით 40 წუთია, რაც მთავრობის ადმინისტრაციაში ეგრეთ წოდებული ფასების კომისიის წარმომადგენლებს ამჯერად უკვე ფარმა ბიზნესის წარმომადგენლები ხვდებიან. როგორც შეხვედრის დაწყებამდე ჩვენთან საუბარში დარგობრივი ასოციაციების წარმომადგენლებმა ვარაუდი გამოთქვეს. სავარაუდოდ დღევანდელ შეხვედრაზე საუბარი შეეხება რეფერენტული ფასწარმოქმნის რეფორმას და მათი ინფორმაციით სავარაუდოდ მთავრობა გეგმავს, რომ რეფერენტული სია გააფართოვოს და ის უფრო მეტ მედიკამენტზე გავრცელდეს. სწორედ ასეთი მოლოდინი აქვს დარგობრივ ასოციაციებს. ცნობისთვის ამჯერად რეფერენტული ფასი წარმოქმნა ქვეყანაში დაახლოებით 7,000 დასახელების მედიკამენტს ეხება, რაც დაახლოებით ქვეყანაში არსებული, ასევე იმპორტირებული მედიკამენტების 2/3 არის და როგორც აღენიშნა სექტორის წარმომადგენლების ნაწილი ვარაუდობს, რომ ეს სია გაფართოვდება და მასში რეგულირების ფარგლებში უფრო მეტი მედიკამენტი და სამკურნალო საშუალება მოექცება. ძალიან კარგად იცით ყველამ, რომ ფასები არის რეგულირებადი უმეტეს მედიკამენტზე, რომელიც აბსოლუტურად ქრონიკული პაციენტებისთვის არის დანიშნული. უბრალოდ არის რაღაც ლუხტი მედიკამენტების დარჩენილი, რომელიც ეტაპობრივად ისედაც უნდა, გეგმიურად უნდა შესულიყო რეფერენტულ რეგულირებაში. სავარაუდოდ ამაზე იქნება საუბარი. წინასწარ ვერაფერ კომენტარს რა შუაშია ხელოვნური, როდესაც ფასი არის რეგულირებადი, ჩვენ არანაირი უფლება არ აქვს ერთი თეთრითაც ამ რეგულირებულ ფასზე უფრო ძვირად გაიყიდოს მედიკამენტი. საქართველოში როგორც მოგეხსენებათ, ისედაც მოქმედეს რეფერენტული ფასები, ანუ ფასებს ადგენს სახელმწიფო. დაახლოებით მედიკამენტების 2/3-ზე უკვე არსებობს რეფერენტული ფასები. როგორც მე მაქვს დადასტურებული ინფორმაცია ჯანდაცვის სამინისტრო მუშაობს იმ დანარჩენ რაოდენობაზე და მაგაზეც შემოღებული იქნება რეფერენტული ფასები. აქედან გამომდინარე ფასებზე კონტროლი ეს არ არის ფარმაცევტული სექტორის მხარე, ეს არის ამას გვიდგენს სახელმწიფო. აქედან გამომდინარე არ ვიცი რა შემოთავაზებები იქნება, რა საშუალებას ნახავს სახელმწიფო, რომ კიდე რაღაცა ცვლილებები საქართველოში მედიკამენტებზე რეფერენტული ფასი წარმოქმნა დაახლოებით 3 წელია მოქმედებს და როგორც დღეს შეხვედრის დაწყებამდე ფარმა ბიზნესის წარმომადგენლების ნაწილმა მედიასთან განაცხადა, კონკრეტული შედეგები ამ რეფორმას უკვე ჰქონდა და მათი განცხადებით კონკრეტულ მედიკამენტებზე დაახლოებით 30-40%-ით შემცირდა მათი ღირებულება. ასევე ბიზნესის ნაწილი აცხადებდა, რომ მათი შეფასებით ამ დროისთვის ფასებთან მიმართებაში მედიკამენტებზე მაქსიმალური გაკეთებულია. ბიზნესი აღნიშნავდა იმასაც, რომ ზოგადად რეფერენტული ფასების შემოღება სექტორისთვის საკმაოდ მტკივნეული პროცესი იყო. დაახლოებით 7,000 მედიკამენტი საქართველოში უკვე არის რეფერენტული ფასების სიაში. ეს იმას ნიშნავს, რომ მათი ფასი რეგულირდება გარე რეფერენტული სისტემით. მაგრამ კიდე ერთი მაგდენივე სავარაუდოდ რჩება ფასების გარდა. ალბათ პირველ ეტაპზე უკრიანია ვისაუბროთ რეცეპტურულ მედიკამენტებზე, რომლებიც გამოიყენება ქრონიკული დაავადების სამკურნალოდ, მაგრამ ამაში მნიშვნელოვანია მედიკამენტის ფასი, ანუ საერთო ასე ვთქვათ, სოციალური წნეხი, რასაც აქვს მედიკამენტს, მნიშვნელოვანია ვილაპარაკოთ მათ შორის სახელმწიფო პროგრამის განვითარებაში, რომელიც უზრუნველყოს მედიკამენტების მიწოდებას პაციენტებისთვის და აქედან გამომდინარე დავადგინოთ უკვე ის სამართლიანი ფასი, რაც სახელმწიფომაც უნდა გადაიხადოს ყოველმა ჩვენთაგანმა ჩვენი ჯიბიდან მედიკამენტებში. უკვე არსებობს სახელმწიფო რეფორმა წამლების ფასთან დაკავშირებით, შესაბამისად დღეს კიდევ თუ რამე რესურსია და რამე უნდა სახელმწიფოს რომ გაატაროს ამ მიმართულებით, ჩვენ მზათა ვართ მოვისმინოთ და ვიქნებოთ როგორც განაშრალობით ბოლო 2 წელიწადია სულ ამაში ვართ. ჩვენ ამბობთ, რომ ზედაჭერი სახელმწიფოს მიერ დაწესებული არსებობს და 2 წელია ამ პროგრამაში. აი ამის დაწევის რესურსი თუ არსებობს. ხო და ის მაგას გეუბნებით, რომ 20 უკან ხო სახელმწიფო ინიციატორი და ჩვენს გავყივით ამ რეფორმას
იყო მტკივნეული, მაგრამ გავყევით ხო საბოლოოდ მოხდა ასე თქვა გადაწყობა კომპანიების. შესაბამისად თუ კიდევ რაღაცა რეფორმა იგეგმება, ჩვენ არ ვიცით ჩვენ პირველი შეხვედრა რა არის, რო შევოთ და გამოვთქვათ, რომ გვეცოდინება რაზე საუბარი. რეფერენტული ფასების ამოქმედების შემდეგ ნამდვილად არის გაიაფებული და მაქსიმალური გაკეთებულია ჩემი აზრით. განათლები უნდა გადაიდგას დამატებით. ჯერჯერობით ამ ეტაპზე მაქსიმალური გაკეთდა რეფერენტულ ფასებთან დაკავშირებით და ნახოთ მოლოდინი როგორი იქნება. დამატებით რა ნაბიჯების გადადგას უნდა გადადგას მთავრობამ უშუალოდ მედიკამენტებთან დაკავშირებით ეს უფრო მეტი დეტალი სავარაუდოდ შეხვედრის დასრულების შემდეგ გახდება ცნობილი. მე შეგახსენებთ რომ ირაკლი კობახიძემ უკვე დეკემბრის ბოლოს განაცხადა რომ სურსათის მსგავსად არსებობს ფასების შემცირების რესურსი მედიკამენტებთან მიმართებაშიც. მადლობა ნოცა, რა მოლოდინებით მივიდა ფასების სამთავრობო კომისიასთან შეხვედრაზე ფარმასექტორი. ნოცა შუბაშვილმა გაგოცნო ეს შეფასება.